მოგესალმებით. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. მე ეკა მაღალდაძე ვარ. დღეს 4 ნოემბერია, ამერიკის არჩევნების მეორე დღე, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნები ჯერ კიდევ არ დასრულებულა. ამერიკის მოქალაქეები მთელი ღამის განმავლობაში ადევნებდნენ თვალს მონაცემების ცვლილებას და როგორც ამერიკაში ამბობენ, რუკაზე შტატების გაწითლებასა და გალურჯებას იმის მიხედვით, რესპუბლიკელებმა მოიგეს ეს შტატი თუ დემოკრატებმა. Media საშუალებები განსხვავებულ სიფრთხილეს იჩენენ შედეგების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით. Იმ მონაცემებით, რომელსაც ამერიკის ხმა ეყრდნობა, ამ ეტაპზე დათვლილი შტატებისა და ხმების თანახმად, დემოკრატ კანდიდატს ჯო ბაიდენს ამ მრჩეველთა კოლეგიის 224 ხმა აქვს, დონალდ ტრამპს კი 213. Შეგახსენებთ, რომ გამარჯვებისთვის კანდიდატს 270 ხმა სჭირდება. Ჯერ კიდევ არ ვიცით ისეთი შტატების მონაცემები, როგორებიცაა პენსილვანია, არიზონა, ნევადა, ჯორჯია, ვისკონსინი, მიჩიგანი, არკანზასი. Ამ შტატებმა შესაძლოა ჯერ კიდევ გადაწყვიტოს არჩევნების ორი კანდიდატის და შესაბამისად ქვეყნის ბედი. Მნიშვნელოვანია, რომ ხმების დათვლის გაჭიანურებას იმ ადამიანთა უპრეცედენტო დიდი რაოდენობა იწვევს, რომლებმაც ხმა ფოსტის მეშვეობით მისცეს. სხვადასხვა შტატს განსხვავებული რეგულაციები აქვს იმის შესახებ, თუ როდის შეიძლება დაწყებულიყო ან დასრულებულიყო ფოსტით ხმის მიცემა. Შესაბამისად, ზოგიერთ საარჩევნო კომისიას იმ საფოსტო გზავნილების დალოდებაც მოუწევს, რომლებიც 3 ნოემბერს გაიგზავნა. დონალდ ტრამპი, რომელიც თვეების განმავლობაში აკრიტიკებდა მოქალაქეების მიერ ამ უფლების გამოყენებას, არჩევნების ღამეს გამარჯვებას ზეიმობდა, თუმცა ამბობდა, რომ არჩევნები შესაძლოა გაყალბდეს, რადგან ახლანდელი მონაცემები, რომლითაც ის მისი განცხადებით იგებს, შეიძლება საფოსტო ბიულეტენების დათვლის შემდეგ შეიცვალოს. Ამ შტატების ნაწილში წინასწარი ინფორმაციით დონალდ ტრამპი ლიდერობს, თუმცა შესაძლოა ფოსტით მიღებული ხმების დათვლამ შედეგები შეცვალოს. ჩვენ ვემზადებოდით დიდი ზეიმისთვის, ყველაფერს ვიგებდით და მერე ეს არ მოხდა. დღეს ფენომენალური შედეგებია. ჩვენ ვემზადებით გარეთ გასასვლელად ამ წარმატების და ხმების აზეიმოდ. არჩევნებზე რეკორდული რაოდენობის მოქალაქე მოვიდა. ისინი მოვიდნენ ჩვენი შესანიშნავი მოძრაობის მხარდასაჭერად. ის შტატებიც კი მოვიგეთ, რომელთა მოგებასაც არ ველოდით. ფლორიდა მოვიგეთ დიდი სხვაობით, მოვიგეთ შესანიშნავი ოჰაიო შტატი, ტეხასი მოვიგეთ. ჩვენ გავიმარჯვებთ, მე თუ მკითხავთ, ფიქრობ, რომ უკვე გავიმარჯვეთ. ეს ამერიკელი ხალხის მოტყუება ეს, ჩვენი ქვეყნის სირცხვილია, ჩვენ ემზადებით ამ არჩევნების მოსაგებად. სიმართლე გითხრათ, ჩვენ ეს არჩევნები მოვიგეთ. ჩვენ გვინდა, რომ კანონი სწორად იყოს გამოყენებული, ამიტომ უზენაეს სასამართლოში წავალთ. ჩვენ გვინდა, რომ მთელი ხმის მიცემა შეწყდეს. არ გვინდა, რომ დილის 5-ზე იპოვონ ბიულეტენები და დაამატონ სიას. ეს ძალიან სამწუხაროა. ხარდამჭერებს მიმართა ჯო ბაიდენმაც და მათ მოთმინებისკენ მოუწოდა, თქვა, რომ ისინი გამარჯვებასთან ახლოს არიან. Track to win this election. ჯერ არ ამ არჩევნებში გამარჯვების გზაზე ვდგავართ. ვიცოდით, რომ უპრეცედენტო რაოდენობის ნაადრევი და ფოსტის საშუალებით ხმის მიცემის გამო ხმების დათვლას მეტი დრო დასჭირდებოდა. უნდა მოვითმინოთ იქამდე, ვიდრე ხმების დათვლის მძიმე შრომა დასრულდება. უნდა მოვითმინოთ იქამდე, ვიდრე თითოეული ხმა, თითოეული ბიულეტენი არ დაითვლება. მაგრამ ჩვენ თავს კარგად ვგრძნობთ. კარგად ვგრძნობთ ჩვენი შედეგების გამო. ზოგიერთი ტელევიზია ამბობს, რომ ჩვენ უკვე მოვიგეთ არიზონა. ჩვენ არიზონაში დარწმუნებული ვართ. ეს დიდი ცვლილებაა. ჩვენ გავიმარჯვეთ მინესოტაშიც და ჯორჯიაში წინ მივდივართ და ამას არ ველოდით. კარგი განცდა გვაქვს უისკონსინის და მიჩიგანის შემთხვევაში. და სხვათა შორის ხმების დათვლა ბევრ დროს წაიღებს. ჩვენ მოვიგებთ პენსილვანიას. ის თუ ვინ მოიგო არჩევნები, არც ჩემი და არც დონალდ ტრამპის გადასაწყვეტია. ყოველთვის ვამბობდი, რომ არც ჩემი და არც დონალდ ტრამპის საქმე არ არის არჩევნებში გამარჯვებულის გამოვლენა. ამ გადაწყვეტილებას ამერიკელი ხალხი იღებს, მაგრამ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. შეინარჩუნეთ რწმენა. ჩვენ მოვიგებთ. მადლობა. თქვენი მოთმინება დიდებულია. შეერთებულ შტატებში პოსტ საარჩევნო განწყობა უჩვეულოა. როგორც წესი, ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა, არჩევნების ღამეს ამერიკის ნაწილი გამარჯვებას ზეიმობს, ნაწილი კი დამარცხების მიზეზებს აფასებს. წელს კი ჯერ კიდევ ყველა მოლოდინის რეჟიმშია. დღეს
დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს სტუდია ვაშინგტონს, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. მე ეკა მაღალდაძე ვარ და დღეს მსოფლიოსა და ამერიკაში მიმდინარე მთავარ თემებზე გიამბობდით. ჩვენი გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისდევნება კი ფეისბუქის, ინსტაგრამისა და ტვიტერის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. დროებით. Thank you.